Holy perimetri is მფლობელებს საზეიმო დახვედრა მოუწყვეს გორელებმა და წარმატება მიულოცეს 2012 წლის ლონდონის ოლიმპიადაზე მოპოვებული 7 მედლიდან 3 გორელებმა მოიპოვეს. ლაშა შავდათუაშვილს, ლადო ხინჩაგაშვილს და გიორგი გოგშელიძეს გულშემატკივრები ფეირვერკებით შეხვდნენ. Olimpiur preziorebs korelebma sazaimo dakhvedra mouzqves. Lasha Shavdatuashvils, Vladimir Khinchagashvils da Georgi Gokshelidzes korelebma tsarmateba miulotses. Tslevandel olimpiadaze mopovebuli 7 medlidan 3 gorelma sportsmenebma moipoves. Qolaze mkhurvali aplodismentebi olimpiur chempions Lasha Shavdatuashvils khuda tsilad. Zambes chentis da zalyan didi madlobas. Ase tsiri dakhvedi. Ise gamikhard amdeni khalkhi ro რო გაიზიარა ჩვენი სიხარული და ესე რომ დაგვახასეს რა დიდი მადლობა ჩვენ ხალხს არ არის ყველაფერი ისე იდეალურად როგორც ჩვენ გვინდა იმიტომ რომ ეს სამე და მეორე ადგილისთვის არ ვიდიოდეთ რაც მე და არ სწადო მაგრამ მიუხედავად ამისა ეს თი სიყვარული და ესეთი სიტყვები დახვდრო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გორო სპორტსმენებს მოსახლეობა საღამოს 7 საათიდან ელოდებოდა. ყველა ცდილობდა პრიზიორებისთვის თუნდაც ერთი მისალოცი სიტყვა ეთქვა. მე მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე, ეს გამარჯვება, ეს ოლიმპიური ჩემპიონები, მით უმეტეს სამი ოლიმპიალი ჩემპიონი ყავს. მე მინდა ჩვენ გორელ ბიჭებს მიულოცო ეს წარმატება და მთლიანად საქართველოს მინდა მიულოცო ჩვენი ბიჭების წარმატებები. გორელი მოჭიდავეების წარმატებით არანაკლებ ამაყობდნენ მათი მწვრთნელები. ეს ჩვენი ერი გაახალა, ჩვენი სამშობლო გაახალა. ბედნიერია პიროვნება, როდესაც თავისი ქცევით, თავისი თვისებებით ბერებას მოუტანს ქვეყანა, თქვენ ხართ ბედნიერები. განწყობის შექმნას ზუმბა და მისი ბენდი ცდილობდა. ზაზა კორინთელის თქმით, გამარჯობა ოლიმპიურ პრიზიორებს მუსიკალურმა ბენდმა საუკეთესო რეპერტუარით მიულოცა. ჩვენი მხრიდან უერთდებით ამ დიდ სიხარულს, რაც ჩვენმა ოლიმპიელებმა მოიპოვეს. დღევანდელ დღეს და ასახელეს თავიანთი საქმე, თავიანთი ოჯახები, ჩვენი სამშობლო და იქნება ჩვენი მხრიდან მთელი აი ამ ყველაფრის მიმართ მადლიერების გამოხატვა ჩვენი კონცერტის სახით. ლაშა შავდათუაშვილს, ვლადიმერ ხინჩაგაშვილსა და გიორგი გოგშელიძეს წარმატება ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმაც მიულოცეს. საზეიმო დახვედრა ქალაქის ცენტრში ფეირვერკით დასრულდა.